თურქულ რესტორანში მოვეხეტეთ. ჭამეთ რა ვჭამეთ, რა ერქვა? ლახმაჯუნი და ოსპისწვნიანი. მე მარტო ბრინჯი მომეწონა. ანუ ეს რაღაცა არა. ანუ ლახმაჯუნი ხო რა, მაგრამ არ ვარ ანუ ვერ დავამუღამე, მაგრამ ამაცვა უკვე იგიძლია რომ ჩაგეჭიროს რა საჭიროები. 5 ლოკა ვჭამე და 5 ლოკ ვინა ყველა. ვერა ის მიწოლილი გდია იქით და ვერ სუნთქავს, წყალსაც ვეღარ აყოლებს იმდენი ჭამა. მე 5 ლოკ რაც ჭამე, მე.